Raga kitta zugdichi kartuli otsnebis khelisuflebashi mosulis shemdeg. Gaketsda botanikuri baghi, shenkharchemi batoni, gaketsda Nikoseulis sasakhlis remonti chatarda. Qvela khalaki lamazdeba, qvelgan ragatsa ketdeba. Uarqopiti ar unda davinakhot, chota pozitivurat unda shevkhedot qvelaper. Bevri ram gaketsda, rogor ar gaketsda, zugdichi teatri shendeba, saantqoba shenda. Gakhede aqda nakhad ra gaketsda. Ai ra gaketsda. Qvelaperi. Gzebs aketeben, teatri ketdeba. Ak muzeumi kargat ketteba gzebi arkhebi kargebi gzebi erteti martuleba romlits ekonomikis ganitrebas khs uqops shoblis beodobashi kargat imushaves ambulatoria shemdik garemontes skola klubi munitsipal shenoba akhali skola daiqves akhla jobia etavlo Сергей Сайсуфлеба Кайсуфалия Толюдеби варта Кули мокце сахлис шесадзени софлис сахлис шевидлет Патано чемо ченс кучас сагакетда Хебуласи პირველ რიგში ბაღი გაგვიკეთდა ხედავთ როგორი ბაღი გვაქვს შენდება ეკლესია ზიადე სამხოზე მიგაკეთდა იმას აზარზაკეთებენ ვენით ვერ აგიწეთ იმ სიხარულს იმ პატივიცემა აი რა გაკეთდა გზა გინდა, გაზი გინდა, წყალი გინდა, ეკლესია გინდა, ბაღი გინდა, გაზიფიცირება, ელექტროაიეს, მთავარი ბოძების გაყვანა. თხილის კაიმოსავალი. კი, კი, წელს კმაყოფილები ვარ ძალიან, დაგვეხმარა მთავრობა, წამლით, შეწამლეს, ჩვენ თვითონაც გავაკეთეთ და კაიმოსავალი გვაქვს. სკოლები გარემონტა, ბაღები მთლიანად, ეს უკვე პრაქტიკულად მომთავრეს. პენსიონერებზე დახმარება პირველ რიგში აი კორონას გაუმკლავდით ძალიან კარგად. ცენახში ყველაფერი აი რაც კი მოვიდნენ კეთდებოდა, კეთდებოდა და მშენებლობა ყველაფერი. გზები გააკეთეს, გაზის უკვე წყალს იწყებენ და ყველაფერი კარგად მიდის. ისა ჩვენთან არ უნდა სხვა გზით იაროს. აი რა არის გაკეთებული? სიკეთე. აბაშაში გაკეთდა სკვერი. კეთილ მოიწყო. გაზიფიცირება გაკეთა, გზები, ნუ არ ვიცი, ენ რაოდენობით რო არაზუსტ აბეგებულა იმდენი. რამე პრობლემა თუ შეგვექნება, მივდივართ და ვეუბნებით ადგილობრივ ხელისუფლებას და აგვარებენ. ყველაფერი კარგი, ყველაფერი დადებით. აი რა გაკეთეთ? რა არ გაკეთეთ და მაშინ ვთქვით. რა გაიხედეთ ქალაქს და თეატრი ავიღოთ, გზები ავიღოთ, წყალისა და დასაჭიყვანეს ხალხს ონკანი არ ქონდა თვალით ნანახი თუ დამინჯერებდნენ და მეერთეს აუგუნეთ. ონკანი და ახლა ონკანის ხმარებას რო ახლა სწავლობენ, იმას წყალი გაუყვანეს. გაზი გაყავთ, მეტი რა უნდა კოსმოსში ვერ გაუჩვებენ, ახლა ფარაზე ვერ დასვამენ. დავით გარეჯძრე სრული პასუხის მგებლობა ეკისრება ნაციონალებს და რატო? რატო? იმათ დროს მოხდა ეს გასხვისება და გაყიდვა თუ გაჩუქვა თუ რაც იყო. პირადად შააგაშვილს დავით გარეჯძრე პასუხის მგებლობა ეკისრება ყოფილ მთავრობას. მონდა პრეზიდენტს ყოფილს. დავით გარეჯძრე პასუხის მგებლობა ეკისრება იმას, ვინც გაყიდა. და უნდა აგებინოს თავრობამ პასუხი მაგათ. და ვინ გაკეთა? მე დარწმუნებული ვარ, გაყიდა იმან ვინც იყო მაშინ თავრობაში. ოპოზიციური პარტიების დაპირებები რამდენად რეალურია თქვენი აზრით? აი რა მოგისმენიათ და რამდენად გჯერათ? ამის მეტი რა გესმოდა? არასოდეს არაფერი არ გაკეთებულა სანამ ეს თავრობა არ მოვიდა ჩვენ სოფელში. არა რეალურია. მეტეს ნაციონალებისას, ფრედის. რატომ არის? ფრედის ამ ასო რო იყე რა გააკეთეს? კი ერთ ორწელიწადში გააკეთეს, მერე ყველაფერი დაანგრიეს. ხამით აყენება სახლიდან ხალხის, მერე გადმოფორმება, გადაფორმება, რა ვიცი, ყველაფერი მაშინ ხო. ანუ ოპოზიციის დაპირებებიც არ ჩერა. არ ჩერა. ასე დაპირებები ბევრია, ბოლო კი არაფერი. აი, არ გჯერათ ოპოზიციის, რამდენად რეალურია ეს დაპირებები? არაფერი. 10%-იც არ არის რეალური. რასაც მე ახლა ვისმენ დაპირებს. იმიტომ რომ მათ უნდათ ხელისუფლებაში მოსვლა და არა ხალხის ხალხზე ზრუნვა. ანუ არ გჯერათ ოპოზიცია? რა თქმა უნდა, ის უნდა გაჯეროდე, ვინც იყო უკვე და რაც გააკეთა ხომ ნახე ჩემი თვალებით. რა გააკეთეს? რა გააკეთეს დასებს? კონცლაგერებით იყო ქალაქი. გარვიძეთ გამოხიდოდი. რა თქვი, რა გააკეთეს? შიშის კვეთკავდათ ხალხი. ოპოზიცია ალბათ ნულის ტოლფასია და მათი დაპირება და ყველაფერი. აი რატომ?
ایسه و خاله یه بی، ایسه وانو میره بیشولی، ایسه ای ایسه از راحت ساشینه لب بی، آرودی می. آرگین داد، آرگ جرات ماتی دبیر. آره آره نام دیولا ترمین داد. منم ده ایسه یک سه اردن داد، ایسه میگه سه کارتی لوسرم میخلا راحت بیتم شستم ابزه. راغازیس اولیس صدا داوچیل بله چه امکانی پیدا کرد؟ کاری که اینه بله اپوزیسیس دبیره برای او پر ریال. خود درامیلی دبیره با. آری تیت راست پیدا بیان. ویت مگر مرد و ساخته. آرام گونی ار اویت آخری جلو آرچانس اپوزیسیا شد. زویلی جلو البات خالص آر موتونس. تازه گاه که تم ساخته آرسول شیره گوری ساق. آرسولی مگر دم مالش که دویست کایم اوری بین راست ساق اتیم. داویاره تیس خرات سریدا. ეს რაღაც ესეთი დემოკრატიული საქართველოს როგორც ეგენი დაგვიხატავდნენ ეგეთ საქართველოს ჩვენ არ ვქონია და არ გვიცხოვრია ტერორში ვიცხოვრებ არაფრის გამკეთებელი არ არის რამდენი ხანი იყვნენ რა გააკეთეს ვიზე ამბობ და ისინი საქართველოს ასკოლკებზე ნებისმიერ ყველა არ გჯერათ მათი დაპირებები ვინც მაგად დაუჯერეს მაგაჭვის უნდა იყოს მაგა